Yes, I hope it's followed. Ah, by that, it's just got that field board, it was rather so for that. Then that, me that is rather, that's a good, I thought it was rather, that many bodies that is, that's a very good. This, I have not thought of this, that I will analyze, but inshallah, not to the sheriff, watch any, you will drop it to my, now the bullshit, also, we are disagreeing, that's a machine, but for that, I have a lot. Then because I'm here, I chose to not, I did so, analyze it, never in this, so, reserve the work, it's your, I'm very, I'm very, but inshallah, that was original with that, that's because you will do it, that's. I did so, no, what's the, chem of powers are there, you can switch over. I did, we never thought, I'm here, yes, but this one, but inshallah, the video, so, okay. Polis alınır, Yunusat, Standık, Şoba Hatmız, Hisulat, Balasrom, Monovalit Eli, Monovalitiniz Bolumayız, Kofiligos, Evrak, Şüdobiyeni, Siketit, Sikvarulit, Cantelovi de Sosklit Savse, Vidre İsteli, Romelit, Tavgutena, Ankeli Şiklevan, Romelit, Sverbelit, Motumenit, Minimum, Kala Gavtit, Kala Şabutari, Kalit Vizkinet, Ogur, დაიცა ჩვენი სამშობლო ჩვენს თვალში. სხვა გადაწყვეტილების მიღების უფლება მე და ჩვენს მეგობრებს არ ჰქონდა. ყველაზე დიდი საახალწლო მილოცვა და საჩუქარი თითოეულ თქვენგანისთვის იქნებოდა საქართველოს ისტორიაში პირველი ოფიციალური კონსტიტუციური იმპიჩმენტი მოქმედი პრეზიდენტის გადაყენების მიზნით, რომელსაც ხელი მოაწერა რევოლუციური პარტიიდან მართალია ბოიკოტში მყოფმა პარლამენტში არ შესულმა, მაგრამ მაინც პარლამენტის წევრად იურიდიულად ჩართულმა დეპუტატმა ოთხნივად მე, ბატონი შატბერაშვილი, გუგავა, ზაგანია, ოთხივე ხელმოწერა არის წარდგინებაზე, რომელიც არის დასაბუთებული სამართლებრივად და კონსტიტუციურად ყოველგვარი პოლიტიკური გაბუქების გარეშე. აქ ჩამოთვლილია კონსტიტუციის უხეში დარღვევების კასკადი და სისხლის სამართლის უმძიმეს დანაშაულთა ათეულობით მუხლი, რომელიც პირადად ჩაიდინა ვაი თავასარდალმა, ვაი სახელმწიფოს მეთაურმა მიხეილ ზააგაშვილმა და რასაც ალბათ მსოფლიოში დღეს არსებული ყველა პრეზიდენტის გადაყენება მოხდებოდა, ეს რომ მომხდარიყო ოდნავ ნორმალურ პარამეტრში განვითარებული დემოკრატიის პირობებში. მაგრამ მაინც პირველია, მაინც კარგი დასაწყისია იმისათვის, რომ ჩვენ მშვიდობიანად მოვიცილოთ ეს ხელისუფლება, მშვიდობიანად მოვიყვანოთ ახალი ეროვნული მთავრობა და მშვიდობიანად გადავწყვიტოთ ის პრობლემები, რომელიც აღელვებს თვითონ ჩვენგანს და რის გამოც ალბათ არცერთ ჩვენგანს არცერთი წამი მოსვენებითი სულერი მდგომარეობა არ აქვს. დესავსებით გასაგებია, სანამ წრისხერში იქნება ქართლის გული სამაჩაბლო, სანამ ჩამოკვეთილი გვექნება ჩვენი სახელმწიფოებრიობის საწყისი, სარწმუნოების საწყისი აფხაზეთი, მაგრამ ჩვენ რა თქმა უნდა ვერავინ ვერ მოისვენებს და ყველამ ჩვენი საქმე უნდა ვაკეთოთ იქიდან საიდანაც ეს შეგვიძლია და ჩვენ ამ ეტაპზე ამაში შეგვეძლო მარტო გამოგვეყენებინა პარლამენტის წევრის სტატუსი, რომელიც ფორმალურად გვაქვს და მინდა გითხრათ, რომ ეს მართლაც კარგი პრეცედენტია, არც წინა პარლამენტში არ ყოფილა მცდელობა სააკაშვილის მიმართ ოპოზიციას დაეწყო იმპიჩმენტი სხვადასხვა გარემოებების გამო, ალბათ არ დაგიმალავდა ასეთი ტრაგიკული შედეგებით არ ყოფილა წინა პარლამენტის დროს ქვეყნისათვის. ეხლა დაგვირგვინდა ეს ყველაფერი ტრაგიკული პროცესი, რომელიც ხორციელდებოდა იმ ვარდერის ავადსახსენებელი რევოლუციიდან და აი აქ არის ჩამონათვალი ბრალდებების, რომელიც ოფიციალურად წარდგენილია და დასაბუთებულია და მსოფლიო მიწის სახელმწიფო გადატრიალება ძალაუფლებით ხელისუფლების სათავეში მოსვლა გალადობით, აგრეთვე ადამიანის ძირითადი უფლებების ფეხქვეშ გათელვა, საკუთრების და ბიზნესის მოსპობა და მითვისება, საოჯახო პლანის გადაცემა, ეროვნული სიმდიდრის გაყიდვა, ძალების გაცემა ადამიანების დახოცვაზე, მშვიდობიანი მიტინგების დარბევა, დატერორება, ქიმიური იარაღის, შერეგებული ძალების გამოყენება იმ მიზნისათვის, რომ დიქტატურა კარგად განმტკიცებულიყო, ერთი პირის ხელში მთელი ძალაუფლების მოქცევა და სახელმწიფო შტოთა პრაქტიკულად გაერთიანება, ერთი სკიპტრის ქვეშ მართმედიის ძევნა, დატერორება, სპეცრაზმები და პოლიტიკური პატიმრები, მათი წამება და ძევნა, ეს არის განგრძნობადი დანაშაულებების მთელი ციკლი, რომელიც სამწუხაროდ გვირგვინდება წინასწარ წასაგებად გამზადებული ომის პროოცირებით, რასაც შედეგად მოყვა
ქვეყნის ტერიტორიების ოკუპაცია, ანექსია და დღეისათვის დაკარგვა, მათ შორის იურიდიულადაც და არამარტო ფაქტობრივად, ეს უკვე სამშობლოს ღალატის მუხლეა სისხლის სამართლის კოდექსით და როდესაც ჩვენ სააკაშვილის მიერ გამოგონილი პრინციპის მიხედვით დავაჯამეთ, რამდენი წელი შეიძლება მიესაჯოს აი ამ ბოროტმოქმედებათა ავტორს მიხეილ სააკაშვილს, მოგესალმებით, ადრე მოქმედებდა საჯელთა სხვანაირი პრინციპი. თუ თქვა ქართშადევი ჰქონდა 3-4 დანაშაული, ყველაზე მაღალ წლებს რა თვალესწინებდა, ის რჩებოდა შთანხმდა მცირე საჯელის მუხლებს. და დღეს ბოკერიემ და სააკაშვილმა საჯელთა მიმატების პრინციპი შემოიღეს. ანუ ემატება ეს საჯელები 10 ემატება 15, 15 20, 20 25, 25 70 და აი ამ მუხლების საფუძველზე მიხეილ სააკაშვილს გამოსდის 450 წლის პატიმრობა. 450 წლით და სხვადასხვა მეთქმა უკნას და 450 წელი შეიძლება დაჭიდეს იმას, რაც მან გააფუჭა ქვეყნისათვის და სახელმწიფოს განვითარებისათვის. და ალბათ ასეთი ტრაგიკული წელი, რაც ჩვენ გავიარეთ და რომელიც თავდება ავარც თუ კარგად, ალბათ უფრო ავად, საქართველოს მრავალათასწლოვან ისტორიაში იყო მხოლოდ ორჯერ. ერთხელ 1545 წელს, როდესაც ირანმა და თურქეთმა საქართველოს ამასიის ტრაქტატის ზავით დაიყვეს შუაზე, მაგრამ მაშინ შეღავათი გახდათ ის, რომ ქართული სახელმწიფო იყო ორივეგან და ქართულობაში არავინ არ გვედევებოდა, არც თურქეთი და არც ირანი. და 1921 წელს, როცა ლენინმა და ათათურქმა ასევე დაიყვეს საქართველო, ოღონდ იმ განსხვავებით, რომ დიდი ნაწილი საქართველოსი მაინც ქართული დარჩა, მაგრამ დაიკარგა სამუდამო კავკასიაში. აი დღეს უკვე ბევრად საშიში სიტუაცია, ვიდრე ვთქვათ ამაზიის ზავისა და რუსეთის 21 წლის აგრესიის დროს. რადგანაც აი ამ წარმოულ ტერიტორიებზე გვოვნებიან, რომ ეს ქართული არ არის. ეს იყო ყოველთვის აფსუების თურმე და ეს იყო ყოველთვის ალანების თურმე. რა თქმა უნდა, არც არავინ არ მუშაობს აი ამ პირველებში სახელმწიფო პროპაგანდა და აგიტაციის საშუალებები, რომლებიც გამოყენებულია პოლიტიკური მოწინააღმდეგეებისათვის პიარების და ბინძური ხრიკების პირამიდათა აღსამართავად. არავინ არ მუშაობს არც ქვეყნის შიგნით, არც ქვეყნის გარეთ, არც ბროშურებით, არც ბუკლეტებით იმის გასამართავად, რომ პირველი საქართველოში მაცხოვრებელ ყველა ერთს აქვს უფლება თანასწორად ქართველებისაც ცხოვრობდეს და მოღვაწეობდეს და მათავიერთი კულტურული განვითარების ყველანაირი გარანტია უნდა მისცეს სახელმწიფომ და ალბათ ამაში მთელი საქართველო ერთიანის ასე უნდა იყოს. და მეორე, ავიღოთ რომის იმპერატორ პილინიუსის, უბრალოდ პილინიუსი რომის იმპერატორის წარმომადგენელი ცირი აზიაში, რომელმაც პირველ საუკუნეში ქრისტეს შობიდან შეადგინა რუკა ჩვენი რეგიონის და ამ რუკაზე ჩვენი ძმა აფსუები მოხაზული და მონიშნული არიან ასტრახნის ოლქში. საიდანაც მან დაიწყო სამეთი მიგრაცია გუდაუთის. ამას და ოქსფორდში ნახება ეს რუკები, სხვადასხვა და კემბრიჯის არქივებში ნახება. მეტი მტკიცება რა უნდა ქონდეს იმისათვის, რომ დაამტკიცო ტერიტორიის ქართულობა, ჩვენ ვერ დავამტკიცეს ტერიტორიის ქართულობა და ამიტომ რო ეხლა ევროპას გადაბრუნდა პროპაგანდაში და აქეთ გვედავებიან, რომ ჩაგრავ თურმე ვიღაცებს, ხო? და რა უნდა იმის ახსნას, რომ ოსები, რომლებიც ჩვენი უახლოესი ნათესავები არიან, ყველაზე მეტი შერული ფორცინება ოსებს და ქართველებს აქვს. მე მაგალითად ისე გავიზარდე, რომ ოსები მეკონა ერთ-ერთი ძირძველი ქართული ტომი. ესე გავიზარდეს ყველა აღმოსავლეთ საქართველოში განსაკუთრებით. მაგრამ რა უნდა იმის ახსნასაც, რომ არ ეხლა სააკაშვილი აცხადებს, რომ თამარმეფე სამხრეთ ოსეთელი იყო. ეხლა ეს მისი ინტელექტის პრობლემებია, მაგრამ რა უნდა იმის ახსნას, რომ ოსების ნათესავები პუშტუნები, უსუნები სომები, ხაღვანისტანში ცხოვრობენ.